მაინც შევიდა ისტორიაში, რადგან ბევრი ქართველი მეცნიერის ბიოგრაფიაში დაბადების ადგილს სამეცნიერო ინსტიტუტის დამაარსებელი. ფინანსი წერტილი გახდა ასეთ ახალგაზრდა კომუნისტისთვის მიცემული. დღევანდელი ჩვენი კონფერენცია ეძღვნება ჩვენი სახელოვანი თანამემამულის საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსის ილია ვეკუას სახელობის გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტის დირექტორის საქართველოს მეცნიერების დამსახურებული მოღვაწის საბჭოთა კავშირის აკადემიის წევრ კორესპონდენტის ბატონი ანდრო ბიწაძის დაბადებიდან 100 წლის იუბილეს. 22 მაისს გაიმართა ანდრო ბიწაძის ადმინისტრაციული საიუბილეო საღამო მეცნიერებათა აკადემიაში თბილისში. დღეს უკვე იმართება ჩვენთან და დღევანდელ კონფერენციაზე მოწვეულია და სასიხარულოა, რომ ესწრებიან მისი ბატონი ანდროს ძმისშვილები, ბატონი გოგი ბიწაძე, რომელიც გვეწვია კანადიდან და იმყოფება დღეს ჩვენთან. ანდრო ბიწაძე იყო არა მარტო ბიძაჩემი, არამედ მეგობრებიც ვიყავით და ძალიან მჭიდრო მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა როგორც ბიძაძმისშვილს, ასევე მეგობრებს. მე მინდა მადლობა გადაუხადო ორგანიზატორებს ყველას. ვაფასებ ძალიან დადებითად, რომ ასეთი ღვაწლმოსული მეცნიერის ღვაწლი არ იკარგება. ამასთან ერთად ჩვენ გამოვდით ინიციატივით, რომ მშობლიურ ცხრუგვეთში მომავალში ოჯახთან ერთად იქ გაიხსნა სახლ-მუზეუმი და მასში რა თქმა უნდა მეცნიერებათა აკადემიას დაგვეხმარება.